ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა ნიკა მელიამ პარლამენტის ხდომათა დარბაზში პრემიერობისა და მინისტრობის კანდიდატებს სიტყვით მიმართა. მან განაცხადა, რომ ბევრი დრო არ არის დარჩენილი იმისთვის, რომ ხდომათა დარბაზში სანოტარო ბიუროს ნაცვლად საქართველოს პარლამენტი განთავსდეს. მისივე თქმით, იმაზე მალე შევა ხალხის ხელისუფლება და ნება პარლამენტში, ვიდრე თითოეული მთავრობის წევრს წარმოუდგენია. ბევრი დრო არ დარჩა, როდესაც აქ, ამ შენობაში, ამ დარბაზში, აი ამ სანოტარო ბიუროს ნაცვლად განთავსდება საქართველოს პარლამენტი. ქართველი ხალხის მიერ გამორჩეული, მისი ნამდვილი წარმომადგენელი და რა თქმა უნდა საქართველოს ის პარლამენტი, რომელიც ჩვენი ეროვნული ორგანო იქნება და არა რომელიმე ოლიგარქის ხუშტურებს დამორჩილებული ღირსება აყრილი, გაბაიბურებული რაღაცა კანტორა. რამდენიმეს გაგეღიმათ, მაგრამ მესმის თქვენ წარმოვიდგინეთ ამ ღიმილისაც, ვინაიდან ეს არ არის გუთხველისი ღიმილი, უფრო სიმწრის ღიმილია, იმაზე მალე შემოვა ქართველი ხალხის ძალაუფლება და ნება საქართველოს პარლამენტში, ვიდრე ჩემი საზრით თითოეულ თქვენგანს ეს ყველაზე კოშმარულ სიზმარშიც კი წარმოგიდგენია.